ხელოვნური ინტელექტი, რომელიც საშუალებას იძლევა გააშიშვლოს ადამიანები, არის საშიში, განსაკუთრებით ბავშვებისთვის, რადგან ბოროტმოქმედები იყენებენ ძალიან ხშირად ინტერნეტში რეალური ბავშვების სახეებს, რათა შექმნან შემდგომ პორნოგრაფიული მასალა. ასეთი განცხადება გააკეთეს ინგლისში ბავშვთა უფლებათა კომისიაში და მთავრობისგან მოითხოვენ, რომ შემუშავდეს სპეციალური კანონპროექტი, რომელიც აკრძალავს ასეთ აპლიკაციებს, რომელიც ეყრდნობა ხელოვნურ ინტელექტის მოდელს, რომელსაც შეუძლია მსგავსი გენერირება ფოტოებისა და ვიდეოების, რითაც შემდგომ იქნება deepfake-ები. ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ასეთი საშიში ხელოვნური ინტელექტის მოდელების მიმართ არიან მოზარდი გოგონები, როგორც აღნიშნავენ განცხადებაში ბავშვთა უფლებათა დაცვის კომისიაში. ძალიან ხშირად, როგორც აღნიშნავენ კომისიაში, გამოკითხული გოგონები ამბობდნენ, რომ უბრალოდ ეშინიათ და აღარდებენ სოციალურ ქსელში არანაირ ფოტოს, რათა შემდგომ მათი რეალური სახე არ გამოიყენონ ხელოვნურ ინტელექტისთვის, გენერირებისთვის სხვადასხვა deepfake ვიდეოსა და ფოტოსი და ეშინიათ არა მხოლოდ უცხო ადამიანებისგან, არამედ თანაკლასელებისგან მსგავსი манипуляციების განხორციელებას. გასულ წელს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, პენსილვანიაში ერთ-ერთ სკოლაში მოხდა სკანდალი და რამდენიმე დღის განმავლობაში დაიხურა სკოლა, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ ერთ-ერთმა თანაკლასელმა, ასევე არასრულწლოვანმა ბიჭმა დაახლოებით 50-მდე თანაკლასელი გოგოს პორნოგრაფიული მასალა შექმნა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. და რაც დრო გადის და სულ უფრო მეტად იხვეწება ხელოვნური ინტელექტი, ასევე იზრდება მისგან გამოწვეული რისკებიც. ონლაინ სამყაროს რევოლუცია და სწრაფად ვითარდება, მაგრამ ამ კონკრეტული აპლიკაციების არსებობის არანაირი პოზიტიური მიზეზი არ არსებობს. მათ ჩვენ საზოგადოებაში ადგილი არ აქვთ. ინსტრუმენტები, რომლებიც deepfake ტექნოლოგიას იყენებს, რათა შექმნან ბავშვების შიშველი სურათები, არ უნდა იყოს ლეგალური და მე მოვუწოდებ მთავრობას, რომ მიიღოს ამისათვის გადამწყვეტი ზომები და არ მიატოვოს უყურადღებოთ ეს პრობლემა, რომელიც შეიძლება გადაიზარდოს რეალურ სამყაროში. უკიდურეს გამოწვევად განაცხადა რეიჩელ დე სოზამ, ინგლისის ბავშვთა უფლებების კომისარმა. უფლებადამცველები მოითხოვენ, რომ საკანონმდებლო დონეზე გამყარდეს ეს საკითხი და არა მხოლოდ შემოიფარგლონ კონკრეტულად ხელოვნური ინტელექტის კომპანიების მხრიდან რისკების შემცირება, არამედ მთავრობამ მიიღოს სპეციალური კანონი, რომელიც გაათანაბრებს deepfake-ების შექმნას რეალურ ძალადობასთან.